ავერსი წარმოგიდგენთ. სამედიცინო რადიო გვერდს იმედის კლინიკა სერგო კობალავასთან ერთად. ავერსი გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. ავერსი იმედის კლინიკის სპონსორი. Maș gamarjeba megobrebo Sergo Kobalova, mogesalmebit qvela, samedicino gadatsema Imedis klinika iqeba pirdapir eterši, radio Imedis pirdapir eterši, dges shabatia uakhloesi tsutebis, shesazlebelia nakhvari saatis ganmavlobashi. Tkveni quradgeba movitkhova, tu ratkma unda temam da gainteresa da me darzmunebuli var, sakitkhi romosat dges gavajghereb, zalian beoristvis saintereso ikneba da autsileblat quradgebit moismet. Ra temaze ikneba saobari, vin aris chveni stumari amas, ratkma unda mogaxsenebt, odnav mogvianebit. Თავდაპირველად ყველას შეგახსენებთ, რომ ჩვენ გადაცემებს ავერსის კლინიკასთან ერთად ვამზადებთ. Თუ სურვილი დაგებადათ პირდაპირ ეთერში თემიდან გამომდინარე ან ზოგადად სპეციალისტის თავისებურებიდან გამომდინარე სპეციალობაზეც გვექნება დღეს საუბარი. Კითხვები დასვათ შეგიძლიათ დაარეკოთ სტუდიაში 2-92-11-88, 2-92-11-99. შეკითხვების გამოგზავნა შეგიძლიათ მოკლე ტექსტური შეტყობინების სახით, ასევე იმედის კლინიკის Facebook-ის გვერდზე, მისამართი იმედის კლინიკა რადიო იმედი. Маш რამდენიმე წამი გავტიხროთ, მოდით. გადაცემა ამასობაში ჩვენც მომემზადებით და დღევანდელ სტუმარსაც დაუთმობ პირდაპირ ეთერს. გაუფრთხილდით ჯანმრთელობას. Имедис клиника. Риа, ყოველდღე. Маш მეგობრებო, დღეს ასეთი საკითხი შევარჩიე თქვენთვის. Ალკოჰოლი და გული, რა დამაზიანებელი ზემოქმედება გააჩნია ალკოჰოლს გულის კუნძზე, ზოგადად გულის ფუნქციონირებაზე და რა პათოლოგიების განვითარებას უწყობს ხელს კარდიოლოგიური თვალსაზრისით? ყურადღებას გამოახვილებთ ალკოჰოლურ დილატაციურ მიოპათიაზე, ერთ-ერთ საკმაოდ სერიოზულ და მძიმე პათოლოგიაზე, რომელიც მიმდინარეობს გულის უკმარისობის კლინიკური სურათით. რატომ ვითარდება ეს დაავადება, რა კლინიკური თავისებურება ახასიათებს, რა გართულებები ასოცირებული დილატაციურ მიოპათიასთან, რომელიც თავის მხრივ ალკოჰოლის მიღების ჭარბი მიღებით არის გამოწვეული, მკურნალობის ტაქტიკა და რა თქმა უნდა რჩევები, ეს მოკლე ჩონჩხი, ასე თქვა, დღევანდელი გამოშვებისა. ავერსის კლინიკის ექიმი კარდიოლოგი ქალბატონი რუსუდან გვენეტაძეა ჩვენი სტუმარი, მას მივესალმები და მადლობას გადავუხდი მობრძანებისთვის. გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით ბანო სერგო, მივესალმები ჩვენს აუდიტორიას. ქალბატონო, მოდი თავდაპირველად აი ამ თემაზე საუბრობდი ჩვენ გადაცემის დაწყებამდე. დღესაც არ არის ბოლომდე ამოხსნილი. ალკოჰოლი სასარგებლოა თუ არ არის სასარგებლო ორგანიზმისთვის? მოდი დარგანვა ზოგადო და კონკრეტულად გულზე და გულსილძაფთა სისტემაზე ვისაუბროთ. აქვს თუ არა დადებითი მოქმედება ალკოჰოლს გულსილძაფთა სისტემაზე? რა შემთხვევაშია გამოხატული მისი დადებითი თვისება და როდის არის საუბარი, რომ ალკოჰოლი უკვე დამაზიანებლად მოქმედებს გულსილძაფთა სისტემაზე და რა პათოლოგიების განვითარებას უწყობს ის ხელს? Ну, радган конкретულად დგას უკვე ესე საკითხი, მინდა აღნიშნო, რომ საკითხი ალკოგოლი დადებითად მოქმედებს გულის კუნძზე თუ აქვს მანე ზეგავლენა, აზრთა სხვადასხვაობა არის, სხვადასხვა მეცნიერისა და სხვადასხვა ასოციაციების მიმდინარეობებს შორის. Კერძოდ, ну, ერთი უდავოა, რომ ალკოგოლის ჭარბად მოხმარება არის მომაკვდინებელი საერთოდ ორგანიზმისათვის და რა თქმა უნდა, ასეთივე ზემოქმედება აქვს მას გულის კუნძზე. რაც შეეხება ალკოგოლის ზომიერ, ეგრეთ წოდებულ კულტურულ მოხმარებას, ესეთი ტერმინიც გვხვდება ლიტერატურაში, აქ არის სხვადასხვა მოსაზრება ასევე, მაგრამ ის, რომ ჭარბად არ უნდა იყოს და რა არის ჭარბი დოზები. საშიშ დოზად ითვლება მამაკაცებში, როდესაც 40-დან 100 გრამ ეთანოლამდე ღებულობენ ყოველდღიურად. დაახლოებით ეს რა რაოდენობის ალკოჰოლი იქნება სხვადასხვა სასმელთან მიმართებით? დაახლოებით ეს შესაბამება 100-დან 125 მილილიტრამდე არაყს, კონიაკს და ვისკს, შესაბამება 0.5 ლიტრიდან 1 ლიტრამდე ღვინოს და დაახლოებით 1-2 ლიტრის რაოდენობის ლუდს. ეს არის მამაკაცებზე საუბარი. შესაბამისად განახევრებულია ქალებზე მომქმედი საშიში დოზა. რამდენადაც ქალებს აქვთ ჰორმონალური თავისებურება და ამ თავისებურებიდან გამომდინარე მათზე უფრო ტოქსიურად მოქმედებს ალკოგოლის დოზები და გამოირჩევა განსაკუთრებით ავთვისებიანი მიმდინარეობით. აქვე ძალიან მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ასევე დამღუპველად, განსაკუთრებით დამღუპველად მოქმედებს ის ახალგაზრდა ასაკში და რატომ აღნიშნა, მე დიდი გულის ტკივილით მინდა აღნიშნო, რომ გაახალგაზრდა ძალიან ალკოგოლის მოხმარების კონტინგენტი. თუ თავისი გართულებებით ეს ხდებოდა ძირითადად 50-დან 60 წლის მამაკაცთა ჯგუფში,
ეხლა არის 20-22 წლის ახალგაზრდა ვაჟებს და რაც ასევე ძალიან სავალალო და გულსადკენი და საშიში მდგომარეობა არის, ამან მოიცვა ძალიან ახალგაზრდა გოგონების დიდი ჯგუფი და დღეს ეგრეთ წოდებულ მოდად იქცა თრობა როგორც არყით. Ასევე ძალიან ფართოდ მოიხმარება ლუდი და ჩვენ სრულიად ასეთი ჩვეულებრივ ადგილებშიც კი შევხვდებით გოგონებს, ახალგაზრდა სრულიად ნორჩ გოგონებს, რომლებიც ლუდით ხელში ეწევიან ამ თრობას თავიანთ კომპანიონებთან ერთად და ფათაშოს დამეთანხმებით ალბათ ხალხში არასწორად არის გავრცელებული აზრი, რომ ლუდი ნაკლებად საზიანოს ალკოჰოლური სასმელია და თუნდაც შედარებით ჭარბი მოხმარების შემთხვევაში მას არ აქვს უარყოფითი ზეგავლენა ორგანიზმზე, რაც არასწორი აზრია. აი ბარნა სერგო, ეს არის ძალიან კარგად და საჭირო დასმული კითხვა, იმიტომ რომ როდესაც პაციენტი მოდის, რომელმაც ძალიან კარგად იცის, რომ მისი დაავადების მიზეზი არის ალკოგოლის ჭარბი მოხმარება და თვითონ იწყებს ანამნეზს ამითი, რომ ისი მოიხმარს ალკოგოლს, თუმცა ხშირ შემთხვევაში მალავენ კიდევაც ქრონიკული ალკოგოლის მომხმარებლები ამ ამბავს. ისინი მეუბნებიან, გვეკითხებიან, სვამენ ესეთ კითხვას: ლუდიც არა? ანუ ითვლება, რომ ლუდი ეს უფრო სახალისო დასალევია მაშინ, როდესაც დაგისახელეთ 1-2 ლიტრი ყოველდღიურად მოხმარებული ლუდი შეესაბამება 100 მილილიტრ არახს ან კონიაკს და ვისკს. Da, ასევე იცით, იყო პერიოდი, როდესაც ეხლა ამაზე ძალიან დიდი ყურადღება არის გამახვილებული ლუდის მწარმოებლებში, იმიტომ რომ აი ლუდის ქაბ შეენარჩუნებინა თავისი მდგრადობა და ყოფილიყო დიდი რაოდენობით, ამ ლუდში ურევდნენ მძიმე მეტალებს კობალტის სახით და მძიმე მეტალი თავისთავად მოგეხსენებათ არის ერთ-ერთი იმ ტოქსიურ ნივთიერებათაგანი, რომლებიც დამღუპელ ზემოქმედებას ახდენენ გულზე. ბიზნესში ტოქსიკოლოგიაში ცალკე აღებული თემა მძიმე მეტალები ინტოქსიკაცია და საკმაოდ სერიოზული დიაგნოზია ეს. დიახ, საკმაოდ სერიოზული დიაგნოზია და ამ შემთხვევაში, როცა ალკოგოლის მავნეობაზე ვსაუბრობ, ცხადია მას ვერ გავმიჩნევთ. ამაზე უნდა იყოს ძალიან ყურადღება გამახვილებული. ეხლა რა შეიძლება? არის ესეთი სახალისო დოზა, ჩვეულებრივი დართული, ნებადართული დოზები. ეს არის ერთი კათხა ლუდი კვირაში, 1-2 წითელი ღვინოს ეს ერთი სირჩა არაყი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ლაპარაკია იმაზე, რომ თრობა არ უნდა განვითარდეს და რაც შეეხება, ხა იგივე ფრანგულ ღვინოზე ვსაუბრობდით ჩვენ წეღან, არის ფენოლური ნაერთები მასში, ამ ფრანგულ სუფთა ღვინოში, რომელსაც აქვს ანტიოქსიდანტური მოქმედება და როგორც ამბობენ 40%-ით ამცირებს გულის იშემიური დაავადებების რისკს. მაგრამ ხა რამდენად ხელი მიგვიწვდება ჩვენ მასიურად აი ამ დახვეწილ სასმელებზე, ეს უკვე სხვა საკითხია. მეორე თემა ძირითადი, რამდენად ხარისხიანი ალკოჰოლი იყიდება დღესდღეობით. ამ თემაზე რომ განვაგრძოთ საუბარი, ძალიან შორს წავალ და ალბათ ჩვენი გადაცემის ფორმატი ეს არ არის. ისევ და ისევ დაუბრუნდეთ ალკოჰოლის არასახარბიელო ზემოქმედებას გულის კუნძზე. თუ გავითვალისწინებთ, რომ კონკრეტული პიროვნება იღებს ჭარბად ალკოჰოლს, არღვევს ყველა წეს და რჩევას, რაც კი არსებობს, რა დამაზიანებელი ზეგავლენა ხდება ამ შემთხვევაში გულის კუნთთან მიმართებაში და რა პათოლოგია ალკოჰოლური დილატაციური მიოპათია, რომელიც შეიძლება ჩამოუყალიბდეს ესეთ პაციენტს? ბანო სერგო, მე მინდა აღვნიშნო ის, რომ ჩვენს მოსახლეობაში უფრო მეტად აქცენტირებული არის ალკოგოლის მავნე ზემოქმედება ღვიძლზე, მაშინ როდესაც არანაკლებად პროცენტული რაოდენობით მომაკვდინებელი ზემოქმედება და შედეგები აქვს მას გულის დაავადებების თვალსაზრისით. ეხლა აქ ჯერ მინდა აღვნიშნო ის, რომ ლაპარაკია არა უკვე ჩამოყალიბებულ ალკოგოლური მომხმარების სინდრომზე, არამედ შეიძლება ის სიმპტომები, რომელიც ქრონიკული ალკოგოლიზმისათვის არის გულისხმრივ დამახასიათებელი, გამოიწვიოს ერთჯერადმა ალკოგოლურმა ინტოქსიკაცია მათ. ეს აუცილებლად არის აღსანიშნავი და ასევე ყველასთვის ცნობილია ეგრეთ წოდებული ნაბახუსების სინდრომი, რომელსაც ახასიათებს, რა თქმა უნდა, ნაკლები ინტენსივობით, მაგრამ იგივე სიმპტომატიკა გულის მხრივ. ეხლა რა სიმპტომებზეა ლაპარაკი? ეს არის გულის არითმია, არითმიაში მოიაზრება ერთეული ეგრეთ წოდებული გამოვარდნა, გულის რითმის მარტივი დარღვევა თვით ისეთ საშიშ არითმიამდე, როგორიც არის პარკუჭების ფიბრილაცია, რომელიც მოგეხსენებათ არის შეუთავსებადი აბსოლუტურად სიცოცხლესთან. ასევე ვითარდება არტერიული წნევის მატება მთელი თავისი გართულებებით, მათ შორის სისხლის ჩაქცევებით თავის ტვინში. შეიძლება განვითარდეს ტკივილი გული
ჩართული სარეში, რომელიც იყოს ასევე მიოკარდიუმის მწვავე ინფარქტის გამოვლინება და არის ძალიან ბევრი კვლევა, სადაც პირდაპირი კავშირი არის ალკოგოლის მოხმარებასა და უეცარი სიკვდილის პროცენტულ შეფარდებას შორის. და აი ეს ძალიან ძიმე და არასასურველი გართულება, რომელიც თქვენ წეღამძანეთ, ეს არის დილატაციური კარდიომიოპათია. ეხლა რა არის დილატაციური კარდიომიოპათია? საზოგადოდ კარდიომიოპათია განეკუთვნება დაავადებათა იმ ჯგუფს, რომლებიც იწვევენ გულის კუნთის პირველად დაავადებას. ანუ არ არის გამოხატული არტერიული ჰიპერტენზია ჯერ კიდევ, არ არის ვთქვათ დიაგნოსტირებული გულის მანკი, გულის ისქემიური დაავადება, პერიკარდიუმის სხვადასხვა პათოლოგიები, ისე პირველად ვითარდება აი ეს კარდიომიოპათია. და კარდიომიოპათიის სხვადასხვა სახე არსებობს, ამწუთას ჩვენი საუბრის თემა არის დილატაციური კარდიომიოპათია, რომლის გამომწვევი არის ალკოგოლი, ალკოგოლური ხანგრძლივი ხანდაზმული ინტოქსიკაცია. მისთვის დამახასიათებელი არის კარდიომეგალია, ანუ გულის ზომებში გადიდება. ეს დიდდება გულის როგორც მარჯვენა მარცხენა საზღვარი, ასევე ხდება მისი ღრუების, ნუ ვიცით, 4 ღრუ აქვს, 4 საკანი გულის გულს და 4-ვე საკანის მკვეთრი დილატაცია ვითარდება. ასევე ვითარდება სხვადასხვა სახის არიტმია, ყველა იმ სახეობისა, რომელზეც უკვე წეღან მოგახსენეთ, და ვითარდება გულის შეუქცევადი უკმარისობა, მზარდი უკმარისობა. ეხლა ეს შექცევადია თუ შეუქცევადია, ალბათ შემდგომ ამაზე ჩვენ გავამახვილებთ ყურადღებას. ეს რის გამო ხდება? ეხლა ძალიან მარტივად რომ ახსნათ, როდესაც ხდება აი ამ გულის კუნთის, გულის ღრუების გადიდება, გულის კედლები თხელდება, მისი ძგიდაც თხელდება და ამდენად გული იმჩვარება, ესე ძალიან ისე რომ გამოვთქვათ, და ხდება მისი ძირითადი ფუნქციის კუნშვიტი, მისი გულის ძირითადი ფუნქცია არის ის, რომ ის ასრულებს ტუმბოს როლს. აი ცხადია, ეს მომჩვარული დასუსტებული გულის კუნთი ვეღარ ქაჩავს სისხლის იმ რაოდენობას, რომელიც მას ეკისრება ჩვეულებრივ პირობებში და ვითარდება შედეგად გულის უკმარისობა. კანტორსთან საინტერესოა ალკოჰოლის არასახარბიელო ზემოქმედება ის შემთხვევაში, ნუ ჩვენ აღნიშნეთ რომ ის მოქმედებს არამარტო გულ-სისხლძარღვთა სისტემაზე, არამედ პრაქტიკულად ყველა ორგანოსა და ყველა სისტემაზე. ალკოჰოლური დილატაციური მიოპათიის განვითარების შემთხვევაში დაზიანებული არის თუ არა უკვე თუნდაც საჭმისმომნელებელი სისტემა, თუნდაც ნებისმიერი სხვა სისტემა, თუ შეიძლება გულის და ზოგადად გულ-სისხლძარღვთა სისტემის პათოლოგია პირველად და წინაპლანზე წამოვიდეს ისე, რომ სხვა ორგანოები ნაკლებად ჩართული იყოს პროცესში? საერთოდ ეხა მეტნაკლებობაზე საუბარი თუ არის, პირველ რიგში გვიძლი ზიანდება პროცენტულად, შემდეგ გული და შემდგომ არ არსებობს არცეთი ორგანო ჩვენ სხეულ ორგანიზმში, რომელზედაც მავნე გავლენა არ ქონდეს ალკოგოლის ტოქსიურ დოზას. ამდენად იცით, ცალმხრივად რა თქმა უნდა, ისევე როგორც არცეთი პათოლოგია არ შეიძლება ცალმხრივად იყოს განხილული, ასევე არ შეიძლება ცალმხრივად განვიხილოთ გულზე ალკოგოლის მავნე ზემოქმედება. ეს საერთოდ მთელი პათოლოგიური ჯაჭვი იქნება, აქ ხდება მეტაბოლური ცვლის დარღვევა, ირღვევა იონური წონასწორობა, ირღვევა ჰორმონალური დისბალანსი, რომელიც შემდგომ არჩევითად გამოვლინდება იმ ორგანოში, რომელსაც აქვს სუსტი მზაობა. და იმიტომ რომ ალკოგოლმა ტოქსიური ზემოქმედება მოახდინოს და თუნდაც ეს დილატაციური კარდიომიოპათია განვითარდეს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საწყის ფონს. რამდგომარეობაში იყო საწყისად საერთოდ ორგანიზმი, რამდგომარეობაში იყო გულის კუნთი თავდაპირველად, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და არ შეიძლება აღინიშნოს მზაობა მემკვიდრული ფაქტორის მხრივ და სოციალური მდგომარეობა. სოციალური მდგომარეობაში ძალიან ხშირად მოიაზრება ის დაბალი კვებითი ღირებულებების მქონე საკვები, რომელიც ქმნის ფონს იმისათვის, რომ აი ამ ალკოგოლმა თავისი მავნე ზეგავლენა მოახდინოს. და როცა ჩვენ ალკოგოლის მავნეზე, გავლენაზე საუბრობთ, აქ მოიაზრება ეთილის სპირტი და მისი მეტაბოლური პროდუქტები, რომლებიც უშუალოდ როგორც შხამი ასე ზემოქმედებას ახდენენ, ანადგურებენ, დამღუპველად მოქმედებენ გულის კუნთზე. და როდესაც გულის კუნთი უკვე აღარღებულობს იმ რაოდენობით საკვებს აი ამ ინტოქსიკაციის შედეგად, რომელიც მას ესაჭიროება, რა თქმა უნდა ხდება
შეიძლება გულის კუნთის მიოცის უჯრედების დაღუპვა მის ადგილს იკავებს შემაერთებელი ქსოვილი და ცხიმოვანი ქსოვილი რომელიც უჩვეულოა ამ გარემოსთვის და თანდათანობით ხდება ეგრეთ წოდებული გულის კუნთის გადაგვარება რომლის ხარისხის მიხედვით გამოირჩევა უკვე კარდიომიოპათიის სხვადასხვა დონეები დიდი მადლობა. ჩვენ დაახლოებით 1 წუთი გვაქვს დარჩენილი გადაცემის პირველი ნაწილის დასრულებამდე. ისევ ერთ საკითხს მინდა დაუბრუნდეთ, რომელიც თქვენ აღნიშნეთ გადაცემის დასაწყისში, თუმცა არ გაგვიგრძობია ეს თემა. აქვს საუბარი ალკოჰოლურ დილატაციურ მიოპათიაზე, რომელიც ვითარდება ხანგრძლივი ანამნეზის შემთხვევაში, ალკოჰოლიზმის ხანგრძლივი ანამნეზის შემთხვევაში. თუმცა თქვენ აღნიშნეთ, რომ შესაძლებელია ეს პათოლოგია ჩაირთოს ერთჯერადად ჭარბად მიღებული ალკოჰოლის ფონზე. Შეიძლება თუ არა შესაძლებელია მე არასწორად გავიგე ეს ყოველივე. Ანუ ერთჯერადად მიღებულმა დიდი რაოდენობით ალკოჰოლმა, რომელმაც გამოიწვია ძლიერი ინტოქსიკაცია, ჩართოს ის მექანიზმი, რომ საბოლოოდ განვითარდეს ანალოგიური დაავადება. ეტყობა მთლად კარგად ვერ გამოვკვეთე. Მე საუბარი მქონდა იმ მოვლენებზე, რომელიც იმ პათოლოგიურ მოვლენებზე, რომელსაც იწვევს ალკოგოლის არამხოლოდ ქრონიკული, არამედ ერთჯერადი ტოქსიური დოზა. ხოლო რაც შეეხება დილატაციურ კარდიომიოპათიას, ეს არის ალკოგოლური გული, ასეც მოიხსენება ლიტერატურაში, მოგეხსენება თქვენ. აი იმისათვის, რომ ეს განვითარდეს, აქ საუბარი არის ხანდაზმულ ალკოგოლიზმზე. ხანდაზმულად, როდესაც და სისტემატიურად, როდესაც ღებულობენ ადამიანები ალკოგოლს და მისი აი ამ თვალსაზრისით სამი სტადია შეიძლება გამოვყოთ. პირველი, რომელიც გრძელდება დაახლოებით 10 წლის განმავლობაში და კლინიკური სურათის თუ გვაქვს ჯერ დრო ერთი წუთი დაახლოებით გვაქვს. კლინიკური სურათი აი პირველი 10 წლის განმავლობაში არის გულის უკმარისობის საწყისი ჩივილები არის გამოხატული. ანუ პაციენტს ეწყება თანდათანობით გულისემის გახშირება, უჰაერობა, ზოგადი სისუსტე, ცუდი ძილი და აი ამ ეტაპზე, როდესაც მომართავს იგი ექიმს თუ მომართავს ხადია, აი ამ პერიოდში ინსტრუმენტული კვლევით გულის ზომები სხვათა შორის არ არის შეცვლილი და ზოგჯერ აი ამ ინფორმაციის მიწოდებით პაციენტისთვის მე ვფიქრობ არც თუ მთლად სახარბიელო საქმეს უკეთებთ, იმიტომ რომ იგი დაიიმედებს თავს, რომ მას არ აქვს ჯერ კიდევ გულის ცვლილებები და თავის ჩვეულ წესს აგრძელებს და ანუ ისევ და ისევ ღებულობს ალკოგოლს და ეს უკვე იწვევს კარდიომიოპათიის მეორე სტადიის წარმოქმნას, როდესაც უკვე ზემოთ აღნიშნული ცვლილებები ვითარდება გულის მხრივ. მე ანატომიური ცვლილებები მაქვს მხედველობაში თავისი თანამდები კლინიკური მოვლენებით და უკვე დასტურდება კვლევებით, რომ საქმე გვაქვს დილატაციურ კარდიომიოპათიასთან. ანუ აი ამ სტადიისთვის უკვე დამახასიათებელი არის ყველა იმ ნიშნის პროგრესირება, რომელიც ზემოთ აღნიშნეთ და განსაკუთრებით აღსანიშნავია ქოშინი, რომელიც უკვე არამხოლოდ ჩვეულ მდგომარეობაში, არამედ თანდათანობით მოსვენებით მდგომარეობაშიც აწუხებს პაციენტს, ქვემო კიდურების შეშუპებაც ვითარდება, ანუ სრულად ტაქიკარდია, საერთო სისუსტე და ასე შემდეგ. ანუ უკვე სრულად არის წარმოდგენილი გულის უკმარისობის სიმპტომატიკა და დიდი მადლობა უკაცრავად ჩვენ დროებით შევისვენოთ. გადაცემის მეორე ნაწილში განვაგრძოთ საუბარი. მე ყველა შეგახსენებ, დღეს საუბრობ თემაზე ალკოჰოლურ დილატაციური მიოპათია, ავარსის კლინიკის ექიმი კარდიოლოგი ქალტონი რუსუდან გვენეტაძეა ჩვენი სტუმარი. გადაცემის მეორე ნაწილში პირველ რიგში განვიხილოთ ის შეკითხვები, რომლებიც მოსული იყო ფეისბუქზე გადაცემის ანონსის შემდგომ და დავასრულოთ ალბათ ის ძირითადი საკითხი, რაზეც დღეს საუბრობთ. Imedis Klinika, Sergo Kobalavas Tenerte. მაშ მეგობრებო, გრძელდება იმედის კლინიკა. ჩვენი საუბრის დღევანდელი თემა გახლავთ ალკოჰოლური მიოპათია. ავერსის კლინიკის ექიმი კარდიოლოგი ქალტონი რუსუდან გვენეტაძეა ჩვენი სტუმარი. ქალტონსთან სანამ თემას დაუბრუნდებით, რამდენიმე შეკითხვა იყო მოსული და მოდით ამ კითხვებს გავცეთ პასუხი. პირველი, ინფარქტის მერე შეიძლება თუ არა ალკოჰოლის მიღება და რა რაოდენობით? ინფარქტის მიღების გადატანის შემდგომ კატეგორიულად ურჩევდი პაციენტს, რომ შეწყვიტოს საერთოდ ალკოგოლზე ფიქრიც კი, იმიტომ რომ არსებობს ესეთი სავალალო სტატისტიკა, იქ სადაც არის გულის პათოლოგიები, ალკოგოლით გამოწვეული სიკვდილი, ალკოგოლთან დაკავშირებული სიკვდილი 2-3ჯერ უფრო მაღალია სიკვდილიანობის მაჩვენებელი, ვიდრე იმ პაციენტებში, რომლებთაც არ აქვთ გულის საწყისი დაავადება.
Matlab kidev kitkhva maqs stenokardia, tumtsa kardiogrammaze araperi chans, ramdena cheizleba rom eseti ram moxtes. Aseti ram arsebobs stenokardiis diagnozistvis uagresat mishnelovani aris titom patsientis subyekturi chivilebi, mis mier gadmotsemuli tkivili struktura tu sheesabameba ekimis tvaltakhedit stenokardiisas, mashin diagnoze aris sruliad gamartlebuli da mkurnaloba unda tsarimartos ise, rogorc im stenokardiis dros, romelits romlis dasturit elektrokardiografiulat arsebobs. PBS a avut goluri sucmari soba, suams Leron's cardiomagnol stigoxin, samis ponze, ședa rebit cargada, tunca ghamet, sola mainz ucirs, tara imer ce vas cu tos radium smeneli, am șept hoș. Echla, calbaton PBS a avut sorat, rogorsk entulita, carga cerceulim, cornalova, magram, rogorsk aș chans, vina idan ghamit masax, isev șed ewebi, sulhutvis albat, mașin unda muhtes, medicamentis, romelime, medicamentis, dozi șed. Sula dozis gazrda imisatvis rom miwiqot sruli efekti da mzgavsi shetevebi ar kondes kalbatons. Undebis mem shemtkhovashi albat miwides autsilbat im ekimtan romelmas daunishna. Ratkmaunda erjeradat viziti ekimtan ar aris sakmarisi unda moxtes dozebis shemdgomi koregireba autsilebulat ekimtan shetavlo. Aisa svatashve sakmot saintereso kitkhva chvens temas ase tu ise ekheba martalia rom shavigvino sasargebova gulistvis rogorc vitsi shavigvino maglastevs tnevas da როგორ შეიძლება ამ შემთხვევაში ის იყოს სასარგებლო? ჩვენ წეღან ამაზე ვისაუბრეთ, რომ ეს არის ფრიად სადავო საკითხი და ვახსენეთ ის ფრანგული ღვინო, რომელიც შეიცავს ანტიოქსიდანტს, ასევე არსებობს წითელი ღვინის რამოდენიმე სახეობა, რომელსაც თითქოს და აქვს ნამდვილად ეს მოქმედება, რომელთაც ჩვენი მსმენელი დაინტერესდა, მაგრამ აქ აუცილებლად ხაზგასასმელია ღვინის რაოდენობა. რაოდენობა ლაპარაკი არის არა უმეტ ეს 20-30 მილილიტრი ღვინისა და არა იმ რაოდენობისა, რომელსაც თრობისთვის იყენებენ ადამიანები. Ისევე როგორც ნებისმიერი მედიკამენტი უნდა იყოს დოზირებული, თუ წითელ ღვინოს მოიხმართ იმისთვის, რომ მან დადებითი ზეგავლენა მოახდინოს გულის კუნძზე და საერთოდ ორგანიზმზე, იგი უნდა იყოს მინიმალური ზემოთ ხსენებული რაოდენობით გამოყენებული. დიდი მადლობა რადიო მსმენელებს დასმული კითხვისთვის. დაუბრუნდეთ ძირითად თემას: ალკოჰოლური დილატაციური მიოპათია, მკურნალობის თავისებურება და ეფექტურობა. რას ურჩევთ ასეთ პაციენტებს მკურნალობის მხრივ? Dar am dinat efecturia, zogada dilatațiure, miopatia, calcia revulit, ametahme bit, sakmot, rtuli samkurna alopatologia, calien dit period, da drosmovit hozda, efectit hshirat, kitkuis nișnis cu eșdge bahome. Rači e heba alcohol tan mimarte bas, șigan uitare bul dilatațiure, miopatia, acrogorie efecti. Ai ghetan hvevit, vadna sergoda, minda erti rames miwakcio, calien didic uradreba. Დავასახელეთ, ჩამოთვალეთ წეღან სტადიების მიხედვით, რა სიმპტომები ახასიათებს დილატაციურ მიოპათიას. Ანუ ძირითადი ყურადღება ჩვენ გავამახვილეთ გულის უკმარისობის სიმპტომატიკაზე. Და ვთქვით, რომ პირველ სტადიაში არ არის ცვლილებები. Აი, თუ გამოხატული ინსტრუმენტული დასტური აი ამ კვლევის დროს. Აი, პირველი სიმპტომების გაჩენისთანავე, ეს არის სულხუთვა, ტაქიკარდია, ტკივილი გულის არეში, ქვემო კიდურებში. Აი, როგორც კი გაჩნდება ეს სიმპტომები, მაშინვე უნდა მიმართოს ექიმს პაციენტმა და რაც მას მოეთხოვება უპირველეს ყოვლისა, იგი უნდა იყოს ეგრეთ წოდებული მორჩილი პაციენტი და მორჩილება გულისხმობს სრულიად კატეგორიულად უარის თქმას ალკოგოლზე. Აქ არ არის საუბარი ხომ რაღაც მინიმალურ დოზაზე ან მისაღებ დოზაზე? Აქ უკვე საერთოდ დავიწყებას უნდა მიეცეს ამ პაციენტისთვის ალკოგოლის არსებობა, თუ მას უნდა განკურნება. Ანუ ის რომ პაციენტს თხოვენ ახლობლები და ხშირად არის ესეთი შემთხვევა, როცა ოჯახის წევრების დაჟინებული თხოვნით მოდის პაციენტი, ეს არ არის საკმარისი, უნდა იყოს მისი კეთილი ნება. მან უნდა სრულად გაითვალისწინოს, რომ რადგან გამოჩნდა გულის უკმარისობის სიმპტომატიკა, თუ გაგრძელდება ალკოგოლის მიღება, აუცილებლად მივა იგი სავალალო შედეგამდე. ანუ უკვე შეუქცევადი ცვლილებები განვითარდება გულის კუნთში. მაგრამ თუ დროულად მიმართავს ეს პაციენტი და დროულად დაემორჩილება ექიმის დანიშნულებას, აი ესეთ შემთხვევაში, როგორც სტატისტიკა გვაჩვენებს, 40%-ში ხდება გულის ზომების შემცირება. გული თავის თითქმის
ორგანიზმის ნორმალურ ზომებს უბრუნდება და შესაბამისად ხდება გულის უკმარისობის სიმპტომატიკის ალაგება, ხოლო 70%-ში ხდება მდგომარეობის მნიშვნელოვანი გაუმჯობესება. Ფიქრობ, რომ ძალიან საიმედო სტატისტიკა. ასევე მკურნალობის მეთოდიდან მინდა აღნიშნო, რომ არის შემთხვევები, როდესაც აი ეს თერაპია არის სრულიად უშედეგო, მაგრამ ხდება გულის გადანერგვა. Და ნუ ეხა გულის გადანერგვა, ვიცით ჩვენ რამდენ ფაქტორთან არის დაკავშირებული. ეხლა არის საუბარი იმაზე, რომ მოხდეს გულის ღეროვანი უჯრედების გადანერგვა, რომელიც საკმაოდ ასევე არც თუ მიაფიდა ხელმისაწვდომის საშუალება არის. Და ბოლოს ჩვენ დაახლოებით ცოტნად ნახევარი გვაქვს დარჩენილი გადაცემის დასრულებამდე. ისევ განვაგრძოთ პრინციპს, რჩევები, რა რჩევებს მივაწვდით რადიომსმენელებს და ოჯახი ახსენეთ თქვენ. ოჯახს რა როლი ეკუთვნის, როგორ გესაღებათ თქვენ ალკოჰოლიზმთან ბრძოლასთან მიმართებაში? გადაცემის დასაწყისში ვახსენეთ თუ რა სავალალო სიტუაცია, თუნდაც ახალგაზრდებში ალკოჰოლთან მიდალების და გოგონებში ხაზგასმით აღნიშნეთ ჩვენ ეს. ძალიან დიდი როლი ეკისრება, რა თქმა უნდა, ოჯახს, მაგრამ მინდა ასევე აღნიშნო, რომ დღეს ძალიან სასიამოვნო ის, რომ სკოლებში, მოზარდებში, სადაც აი საფუძველი უნდა ჩაეყაროს აი ამ ჩვევებს, აი ამაზე ყურადღება სადაც უნდა გამახვილდეს, რომ ალკოგოლი არის დამღუპველი ისევე როგორც ნარკოტიკი. და აი დღესდღეობით ძალიან არასასიამოვნო ამის აღნიშნა, მაგრამ ძალიან აქტუალური და საშიში სენი გახდა ნარკოტიკთან ერთად ეს ალკოგოლური დაავადებები. და ოჯახმა უნდა, რა თქმა უნდა, ჯერ მშობლებმა თავისი პირადი მაგალითით უნდა უჩვენონ ის, რომ ალკოგოლი ძალიან დამღუპველია და ამიტომ უნდა მისი მოხმარება მკვეთრად შეიზღუდოს. მაგრამ სახელმწიფოს აქვს ძალიან დიდი მისია ამ ხრივ, ისევე როგორც ნარკოლოგია, ისა ნარკომანიასთან ბრძოლა, აქაც უნდა ძალიან ძალიან დიდი ფრონტი უნდა გაიშალოს ამ ბრძოლის, პირველ რიგში სკოლებში, სასწავლო დაწესებულებებში, და უნდა დამზადდეს ბუკლეტები, უნდა მოხდეს ვიდეო ჩვენებები, უნდა იყოს ახსნა განმარტებითი საუბრები, რა თქმა უნდა, პოპულარულ და მისაწვდომ დონეზე, რომ თაობამ გაითავისოს რა საშინელება შეიძლება მივიღოთ, როცა ალკოგოლით არიან ისინი დაკავებული, ალკოგოლიზმით არიან დაკავებული. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ გადაცემა უნდა დავასრულოთ, რადგან დრო აღარ გრჩება შემდგომი საუბრისთვის. მე ყველა შეგახსენებ, დღეს საუბრობდი თემაზე ალკოჰოლი და გული, ალკოჰოლური დილატაციური მიოპათია. ავერსის კლინიკის ექიმი, კარდიოლოგი რუსუდან გვენეტაძე იყო ჩვენი სტუმარი. დიდ მადლობას გადაგიხდით ქალთან რუსუდან მოწანებისთვის. უღრმესი მადლობა მოწვევისთვის, გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს ავერსით. დიდი მადლობა. ჩვენ კი ამით დავასრულოთ გამოშვება, ერთმანეთს მომოაკვირა შევხვდებით ნახვამდის. ავერსი, გისურვებთ ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. ავერსი, იმედის კლინიკის სპონსორი.